ტემპერატურის მატებასთან ერთად იმატა ოფლიანობამაც. ზოგისთვის ეს ნორმა, ზოგიერთი ადამიანისთვის ეს დიდ პრობლემას წარმოადგენს. ჩვენი გადაცემა ყოველთვის ემსახურება ჯანმრთელობისთვის აქტუალური საკითხების განხილვას. ამიტომ დღეს ზაფხულის დადგომასთან ერთად ჩვენ გვერდს ვერ აუვლიდით ამ პრობლემას და გვინდა რომ განვიხილოთ თქვენთან ერთად ოფლიანობასთან დაკავშირებული პრობლემები. პრინციპში სიცხეში, სტრესის ან ფიზიკური დატვირთვის დროს ოფლის გამოყოფა ნორმად ითვლება. უმრავლესობა ოფლიანობის პრობლემას ებრძვის ან დეოდორანტების, ან ანტიპერსპირანტების გამოყენებით. ოთარ, თუმცა დეოდორანტის გამოყენება ზოგი ადამიანისთვის საკმარისი არ არის, რადგანაც მათ ჭარბოფლიანობა ახასიათებთ, რას ნიშნავს ჰიპერჰიდროზი, როდის არის საგანგაშო ოფლიანობა და როგორ ვებრძოლოთ მას, ამ თემაზე სასაუბროთ, თამარ ზერეკიძე მოვიწვიეთ სტუმრად ჩვენთან. მოგესალმებით. თამარ, ენდოკრინოლოგი თამარ ზერეკიძე. ქალბატონ თამარ, დიდი მადლობა მოგზაურობისთვის და პირველივე კითხვა ლოგიკურია, რას ნიშნავს ჰიპერჰიდროზი და რა იწვევს მას? მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. რაც შეეხება ჰიპერჰიდროზს, ეს არის ჭარბი ოფლიანობა. ძალიან მარტივი განმარტება აქვს და როგორც თქვენ შესავალში უკვე აღნიშნეთ, გარკვეული ფიზიოლოგიური, ანუ ბუნებრივი მდგომარეობები იწვევს ამ ჭარბ ოფლიანობას. ეს არის მაგალითად გარემოს მაღალი ტემპერატურა, შინაგანი მაღალი ტემპერატურა სიცხის პერიოდში, გარკვეული სახის ძლიერი ფიზიკური აქტივობა, ან გარკვეული სახის სტრესი და ჩვენ ყველა ჩვენგანს გაგვიცდია მსგავსი სახის ოფლიანობა ცხოვრების მანძილზე. რაც ნორმალურია. რაც ფიზიოლოგიურია, ბუნებრივია, ნორმალური არის. მაგრამ თუ ეს ზემოთ ჩამოთვლილი მიზეზები არ არის და არის ჭარბი ოფლიანობა, მაშინ უნდა ვეძებოთ ამის ანუ მოსვენებულ მდგომარეობაში, არა? არა მხოლოდ მოსვენებულ მდგომარეობაში, შეიძლება ესეთ უცნაური შემთხვევებიც არის, როდესაც აუზში ბანაობის დროსაც აღნიშნავენ ჭარბ ოფლიანობას. მე პირადად ჩემს პრაქტიკაში მსგავსი არ მქონია, თუმცა აღწერილი არის, რომ კონდიცირებულ გარემოში მაგალითად შეიძლება იყოს ოფლიანობა, ანუ არ არის აუცილებელი ის გამომწვევი პირობები, რომელიც ჩვენ ჩამოვთვალეთ. და ასეთ შემთხვევაში, თუ ადამიანს არ ქონდა ჭარბი ოფლიანობა და უცებ დაეწყო, აუცილებლად უნდა მიაქციოს ყურადღება და უნდა დაიწყოს ძიება, თუ რა იწვევს ამ ჭარბ ოფლიანობას. ვის უნდა მიმართოს? თუ შეიძლება ვის უნდა მიმართოს? ეს არის იქიდან გამომდინარე, თუ ჭარბ ოფლიანობასთან ერთად რა სხვა დამატებითი სიმპტომატიკა აქვს. მაგალითად, კარდიოლოგიური კუთხითაც შეიძლება იყოს, ნევროლოგიური კუთხითაც შეიძლება იყოს ჭარბი ოფლიანობა, მაგრამ მე როგორც ენდოკრინოლოგიური კუთხით განვავრცობ ამ თემას და ვიტყვი თუ ენდოკრინოლოგიური ადარღვევები შეიძლება იყოს ჭარბი ოფლიანობის მიზეზი. მაგალითად, შაქრიანი დიაბეტის დროს თუ არის გლუკოზის ანუ შაქრის მაჩვენებლის დაქვეითება, ასეთ შემთხვევაში შეიძლება ახასიათებს ჭარბი ოფლიანობა. ძირითადად ამ შემთხვევაში პაციენტებმა იციან, რომ მათ აქვს შაქრიანი დიაბეტი, ისინი გაფრთხილებულები არიან მსგავსი ჩივილის შესახებ და პირიქით ყურადღებას აქცევენ, რომ დროზე, თქვათ, განისაზღვრონ შაქრის მაჩვენებელი და დროზე ადეკვატურად ჩაერიონ. რაც შეეხება კიდევ ერთ გავრცელებულ დაავადებას, ეს არის ფარისებრის ჰიპერაქტივობა, ანუ გააქტივებული მდგომარეობა ფარისებრის, რომელსაც თირეოტოქსიკოს ვეძახით. ასეთ შემთხვევაში მისი ერთ-ერთი დამახასიათებელი არის ჭარბი ოფლიანობა, თუმცა ასევე არის, თქვათ, კანკალის შეგრძნება, პულსის აჩქარება, ანუ დამატებითი გარკვეული კრიტერიუმები, რომლითაც მივდივართ უკვე სწორ დიაგნოზამდე. დაავადებიდან გამოწვეული, სხვა სისტემებიდან გამოწვეული, გულსიძახთა სისტემიდან გამოწვეული ნევროლოგიური პათოლოგიების დროს, აი ეს განვიხილეთ ახლა ჩვენ. როდესაც უშუალოდ ჰიპერჰიდროზთან გვაქვს საქმე, იზოლირებულთან შეიძლება რომ ასე დავარქვათ, ანუ რომელიც არ არის გამოწვეული სხვა ორგანოთა სისტემების პათოლოგიებისგან. აი ამ შემთხვევაში რა ფორმებთან გვაქვს საქმე? ასეთ შემთხვევაში ვეძახით პირველად ჰიპერჰიდროზს, რომელსაც სამწუხაროდ მიზეზს ვერ პოულობენ, რა მიზეზით არის ეს განპირობებული. სავარაუდოდ ეს არის ნერვული სისტემის გაძლიერებული სიგნალები ამ საოფლე ჯერკულებისადმი, რომლებიც მუშაობენ უკვე კონტროლის გარეშე და ისეთ არა საჭირო მდგომარეობაშიც მეტ ოფლს გამოემუშავებენ. სამწუხაროდ ასეთ შემთხვევაში იმ ძირითად მიზეზს რომ ვერ მკურნალობთ, თავისით არ ხდება პრობლემის სამაგვარება. აი თუ მაგალითად ადამიანს აწუხებს ენდოკრინული დარღვევა, რომელსაც ვისაუბრეთ თირეოტოქსიკოზი და ამის თანხლები არის ჰიპერჰიდროზი, მდგომარეობის გაუმჯობესებასთან ერთად, ანუ ძირითადი დაავადების მკურნალობასთან ერთად, ჰიპერჰიდროზი, ანუ ჭარბი ოფლიანობა იხევს უკან და აბსოლუტურად არ ჭირდება მას დამატებითი მკურნალობა. ენდოკრინულ მიზეზებში კიდევ ახსენებდი, რომ აუცილებლად გასათვალისწინებელია, რომ ჭარბი წონა და სიმსუქნე იწვევს ჰიპერჰიდროზს და ჭარბი წონის და სიმსუქნის მკურნალობა, ანუ წონის დაკლება, ასევე აუმჯობესებს
ყოველთვის იწვევს ჭარბიწონა. უმეტეს შემთხვევაში იწვევს, იმიტომ რომ პაციენტები აღნიშნავენ ჭარბყოფლიანობას და ეს ხშირ შემთხვევაში დაკავშირებული არის ხოლმე აი ამ სიმსუქნესთან და ეს არ არის რაიმე ანიზოლირებული ან სხვა პრობლემასთან დაკავშირებული და არ მინდა რომ გამომრჩეს, იმიტომ რომ საკმაოდ გავრცელებული არის ასევე D ვიტამინის ნაკლებობაც იწვევს ჭარბოფლიანობას. და რამდენიერი ფორმა არსებობს ამ ჰიპერჰიდროზისა? ძირითადად შეგვიძლია გამოვყოთ ორი ფორმა, ეს არის პირველადი, რომელსაც არ აქვს არანაირი თანხლები მიზეზი და ეს არის იზოლირებული ფორმა, თავისით ყველანაირი გამომწვევი მიზეზის გარეშე და მეორადი რაიმე სხვა დაავადებიდან გამოწვეული. კლასიფიკაცია ესე პირველადი და მეორადი მარტივი კლასიფიკაცია არის. საკმაოდ რთულია ალბათ რომ გაარკვიო რომელი არის ნორმა, თქვა ჰიპერჰიდროზის ნორმა რა არის და თუ შეიძლება მისი გაზომვა საერთოდ არსებობს მაგის. იცით რა არის ის ადამიანები, ვისაც აქვს ჰიპერჰიდროზი, დამერწმუნეთ რომ ყველანაირი ტესტის გარეშე იციან რომ ეს ნამდვილად მათი თანხლებით დაავადება, თანხლებით მდგომარეობა არის, იმდენად არასასიამოვნო არის, იმდენად მის ყოველდღიურ ცხოვრების ხარისხზე ცუდად მოქმედებს, რომ ფაქტიურად ყველა მიცის, რომ მას ეს პრობლემა აწუხებს. და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, მკურნალობის მეთოდები და თქვენი რჩევები, რა თქმა უნდა. სამწუხაროდ მკურნალობის ეფექტური საშუალება არ არსებობს. ძირითადად ყველაზე მარტივი რაც არის, ეს არის ანტიპერსპირანტის გამოყენება, რომელიც ფენას ქმნის ახშობს აი ამ საოფლე ჯირკვლებს და ჰიპერჰიდროს დროებით შველის. თუმცა ყოველთვის ეფექტური არ არის ხოლმე და უფრო შემდგომ საფეხურებზე არის საჭირო გადასვლა. არსებობს გარკვეული მედიკამენტოზური მკურნალობა, ძირითადად მედიკამენტი ნაკლებად გამოიყენება, მაგრამ არსებობს აი მაგალითად ბოტოქსი, რომელზეც ვისაუბრეთ, გარკვეული ფიზიოთერაპიები, რომელიც ასევე შველის და ერთ-ერთ მეთოდად ასევე ქირურგიაც იგულისხმება, როდესაც ხდება აი ამ საოფლე ჯირკვლების ამოღება და ამითი ხდება მდგომარეობის შემსუბუქება. კონკრეტულად რომელ საოფლე ჯირკვლებს? რომელიც აწუხებს, აი მაგალითად ხელზე თუ არის განსაკუთრებით, აი ხელის გულის არეში ხდება. ნევროლოგიური ოპერაციაც კეთდება ასეთ შემთხვევაში, ანუ ესეც არის ერთ-ერთი მკურნალობა. იცით რა არის ეფექტური იმ კონკრეტულ არეზე არის, მაგრამ შეიძლება კომპენსატორულად მერე სხვაგან დაიწყოს ოფლის უფრო ჭარბიოდენობით გამოყოფა. რაც შეეხება რჩევებს, ასევე შეგვიძლია ვურჩიოთ, რაც მნიშვნელოვანია ჰიგიენის ნორმების დაცვა, ყველაზე პირველი რაც არის, ასევე ტანსაცმლის სწორად შერჩევა, არ იყოს მომდგარი, მაგალითად, ვისაც პრობლემა აქვს ხელოვნური მასალისგან წარმოებული ეს ტანსაცმელი, ასევე დეოდორანტების და ანტიპერსპირანტების გამოყენება და ასევე საკვებსაც წინიჭება გარკვეული წილი, იმიტომ რომ მწარე, ალკოჰოლი, ცხელისასმელი, იმიტომ რომ როგორც თქვით, სიცხეს დროს ცხელისასმელი ჩაის ყავას გულისხმობ. ჩაი ყავა თუნდაც, ხო? ასეთ შემთხვევაში შეიძლება მოსარიდებელიც კი იყოს ამ პაციენტებთან. ამიტომ შეგვიძლია ვთქვათ, თუ რაღაც სფეროები არის, სადაც თუ კი არა ძალიან ბევრი, სადაც მკურნალობის დადასტურებული მეთოდები გვაქვს და საკმაოდ წარმატებულები ვართ იქ, ეს ის მდგომარეობა არის, ჩივილი არის, რომელიც სამწუხაროდ არც თუ ისე ეფექტური მკურნალობა არსებობს ამის საწინააღმდეგოდ. ძალიან დიდი მადლობა. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენს კითხვებს პასუხობდა ექიმი ენდოკრინოლოგი თამარ ზერეკიძე. დიდი მადლობა. ლევან, უნდა აღვნიშნოთ აუცილებლად, რომ ზოგიერთი ანტიპერსპირანტის გამოყენება შესაძლებელია არა მხოლოდ იღლიაში, არამედ ხელის გულზე, ფეხზე, ტორსზე. დღევანდელი გადაცემისთვის GPC-ის საფთიაქო ქსელმა სპეციალურად ატირანსის ანტიპერსპირანტები გამოგვიგზავნა და აი მაგალითად მე მინდა ვაჩვენო ჩვენს ტელემაყურებელს, აქ არის როგორც შესაშხურებელი, ასევე თუ ვინმესთვის უფრო კომფორტულია, არის ბურთულიანი ანტიპერსპირანტი. სხვათა შორის ეს მრავალი კვლევით არის დადასტურებული, რომ ძალიან ეფექტურია მათი გამოყენება, განსაკუთრებით გარდატეხის ასაკში მყოფი ადამიანებისთვის, როდესაც გაორმაგებულია და გაცხოველებულია, ხო, ჰორმონალური სვლა და ჩვენ ალოესაც შეიცავს. ალოევერას შეიცავს, კი ბატონო, კანს ამშვიდებს და მოკლედ ძალიან ეფექტურია. ოთარ მეც დავამატებ და გეტყვი რომ ატირანსის ხაზს ასევე აქვს შხაპის გელიც, რომელიც ძალიან ეფექტურად ებრძვის სუნის გამომწვევ ბაქტერიებს, აღმოფხვრის პრობლემის წყაროს და ასევე სრულიად აქრობს უსიამოვნო სუნს. და აქვე დავამატებ ლევან, რომ ორივე სქესის წარმომადგენლებისთვის ერთნაირად ეფექტურია ყველა ის პროდუქტი, რომელიც ახლა ჩვენ გავაცანით ჩვენს ტელემაყურებელს.